Როგორც იცით, საპრეზიდენტო არჩევნები 2013 წლის პრეზიდენტის განკარგულებით დაინიშნა 31 ოქტომბერს. მე შევხვდი ამ საკითხზე ბატონ ზურაბს, მინდა ვთქვა, რომ ეს არის ჩვენი საერთოდ მეორე შეხვედრა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში და ეს თავისთავად მეტყველებს, რომ ასე იშვიათად ვარ შეხვედრილი იმას, თუ რამდენად დამოუკიდებელია თავის მუშაობაში საარჩევნო ადმინისტრაცია, რამდენად მაღალი ხარისხის არის მუშაობა, იმიტომ მე პირად არასოდეს წინ წლებში არ მქონია, არ გამჩენია მოთხოვნა და აუცილებლობა ჩარევის ან რაღაც ინტენსიური კონტაქტის და ჩვენ ყველა ვნახეთ რამდენად ცოტა და რამდენად უმნიშვნელოა იყო ის პრეტენზიები. ზოგადად პოლიტიკური პროცესები იყო ძალიან ხურვალი, მაგრამ პრეტენზიები თვითონ საარჩევნო ადმინისტრაციის მიმართ. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ მომავალშიც მთავრობა ხელს შეუწყობს იმას, რომ საარჩევნო ადმინისტრაციამ გაგრძელოს მუშაობა დამოუკიდებლად, ხარისხიანად, კიდევ უფრო პროფესიონალურად და ჩვენ ყველანაირად ამას დავდგებთ გვერდზე. მე მინდა ადმინისტრაციის სახელით, საარჩევნო ადმინისტრაციის სახელით გავაკეთო განცხადება, რომ არჩევნებთან გამოცხადების გამოცხადებასთან დაკავშირებით ჩვენ სრულმზადყოფნაში ვართ. ამ არჩევნების ისევე კარგად ჩასატარებლად, როგორც იყო ეს წინა ოქტომბრის, 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები, მე მინდა ვთხოვო ყველა მონაწილეს აი ამ საარჩევნო პროცესში, პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეებს, რომ წინა საარჩევნო პერიოდში მაქსიმალურად შეეკავონ თავი ისეთი ქმედებებისგან, რომელიც ხელს შეუშლის საარჩევნო გარემოს მშვიდ და სამართლიან გარემოში არჩევნების ჩატარებას. ნამდვილად. ასევე მინდა ორივე სიტყვა თქვა, თუმცა ეს ბატონ ზურაბთან გაგუხილია, იმ განცხადებებთან დაკავშირებით, რომელიც გაკეთდა დღეს ეუთოს იმ რეზოლუციას დაკავშირებით, რომელიც მიიღო ეუთოს საპარლამენტო ასამბლეამ სტამბულში. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეამ პირველად მრავალი წლის განმავლობაში ტერმინი პოლიტიკური პატიმრები ახსენა საქართველოს კონტექსტში და გამოხატა ასევე, როგორც ამ გაგრძელება ამ თემის შეშფოთება ყოფილ პრემიერ-მინისტრის ვანო მერაბიშვილის და საპრეზიდენტო კანდიდატის შესაძლოს ვანო მერაბიშვილის დაკავებასთან დაკავშირებით. ეხლა ის, რომ პირველად საერთოდ უახლეს ისტორიაში ეს ძალიან ავტორიტეტული ევროპული ორგანო, მთავარი საპარლამენტო ორგანო ევროპის, ტერმინს პოლიტიკურ პატიმრებს ხმარობს საქართველოსთან მიმართებაში. ეს არ შეიძლება არ იყოს ჩვენთვის ყველა ჩაფიქრების წყარო. ჩვენ ყველანი ვიყავით მოწმეთ, როგორ იზრდებოდა საქართველოს ავტორიტეტი წინა წლებში, როგორ დამკვიდა საქართველო ევროპის და მსოფლიო რუკაზე, როგორ გაიზარდა ჩვენი ქვეყნის მიმართ პატივისცემა და ხშირ შემთხვევაში უბრალოდ აღფრთოვანება. აი ამ ყველაფრის შემდეგ ახლა ამ ტერმინის გამოყენება საქართველოს მიმართებაში არ შეიძლება, მიუხედავად რომელი პოლიტიკური ფლანგის არ დავიღოთ, არ გვაღელვებს და არ დაგვაფიქროს. ეს ხო არის საქართველოს რეპუტაციის და პრესტიჟის შელახვა. და თან პოლიტპატიმრების ძალიან ძლიერი ტერმინია და ახლა თქვენ იცით, რომ პოლიტპატიმრების კინკერა ვიჩქუჩაში დაბეს ახლა ძალადობას ახორციელებს საქართველოში. ვენეციის კომისიამ ნათლად თქვა, რომ ისინი არ არიან პოლიტპატიმრები. ეს არის ევროპის საბჭოს ორგანო, ის ვინც პარლამენტმა გამოუშვა საქართველოს როგორც პოლიტპატიმრები, ჩახალიანი და ძმანი მისი. მაგრამ ახლა უკან ტერმინის ხმარება უკვე დაკანონებულია ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის მიერ და სულ სხვა შემთხვევებთან მიმართებაში. და კიდევ ერთი არჩევნი არ თქვა და ეს უკავშირდება უკვე არჩევნებს, მიუხედავად იმისა, რომ ეს თემაც ამ შეხვედრის ფარგლებს წდება. დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა აღწერა, რომ მიმდინარეობს რუსთავი ორის ბოლო დარჩენი დამოუკიდებელი ნაციონალური ტელევიზიის ნაციონალური მაუწყებლის მიმართ სისხლის სამართლებრივი გამოძიება პროკურატურის მიერ რუსთავი ორის საკუთრებას მესაკუთრესთან დაკავშირებით, რუსთავი ორის მესაკუთრეს გამოცვლასთან დაკავშირებით. მე მინდა მოუწოდო პრემიერ-მინისტრს დაუყოვნებლივ შეწყვიტოს ეს გამოძიება. ძალიან ბევრი რაღაცა დაბრუნდა შევარდნას დროიდან დღეს საქართველოში, მაგრამ რუსთავი ორზე თავდასხმა იყო ერთ-ერთი ყველაზე მწარე ეპიზოდი შევარდნას მმართველობის. სისხლის სამართლის საქმის აღძვრა ამ თემაზე და უამრავი ადამიანის დაკითხვა, რომელიც ხორციელდებოდა თუნდაც ბოლო კვირეების, თვეების განმავლობაში და მე ეს ვიცი ზედმიწევნით კარგად. ეს არის ძალიან საშიში პროცესი და როგორც ჩემი ინფორმაციით, რომელიც მე ფიქრობ დღეს პრაქტიკულად
თავიცი დაადასტურა ასე პრემიერმისმა, უახლოეს პერიოდში ეს პროცესი მივა დასასრულად და კერძოდ მივა რუსთავი ორის უხეს სამართლებრივ ჩარევამდე სამართალდაცვის ორგანოების მხრიდან. მე მინდა, მე კარგად ვიცი უკვე პრემიერმინისტრის ლოგიკა. როცა ის ამბობს, რომ ეს არ ერევა, მაგრამ ეს არის სამართლებრივი პროცესი და არის გამოძიება, იქიდან სულ ცოტა ხანში ხდება ხოლმე ამ ადამიანის დაპატიმრება, ამ პირდაპირ უხეს ჩარევა. ჩვენ როგორ ვისწავლეთ მისი სიტყვების საზოგადოება, მე მგონი დაინახა კარგად რა მოყვება ხოლმე ის ამ სიტყვებს. ამიტომ მე მინდა გავაფრთხილო ის ხელები შორს ყველას რუსთავი ორიდან. ხელ და თავისუფალი ტელევიზია საქართველოში, თორე ეს არის დემოკრატიის ერთ-ერთი მთავარი ინსტიტუტი საქართველოში, რომელიც არის ჩვენი აცნეურის მონაპოვარი და ასევე ეს არის კავშირი არჩევნებთან. კავშირში არის არჩევნებთან. იმიტომ რომ არჩევნები ჩაითვლება დემოკრატიულად, თუ ყველას აქვს ინფორმაციაზე წვლომა, თუ ქვეყანაში არ არის პოლიტპატიმრები და თუ ქვეყანაში არის თავისუფალი გარემო. ამიტომ ეს საკითხები მართლაც უნდა იყოს თელი საზოგადოების ზურგის წყაროში.